ვიცხეთ ჩვენ ეტაპობრივი გახსნა ეკონომიკის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით რა, რომ ჩვენს მოსახლეობას ძალიან გაუჭირდა შარშან. ძალიან ბევრმა ადამიანმა დაკარგა სამუშაო ადგილი. ისედაც გაჭირებულმა ხალხმა კიდევ უფრო დაკარგა შემოსავალი. Და ის 200 ლარი დახმარები, რა თქმა უნდა, არ იყო საკმარისი ჩვენი მხრიდან გაკეთებული. ჩვენ ახლა მოგვიწია გარკვეული შეზღუდვების დაწესება, გუშინ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გარკვეული შეზღუდვები დავაწესოთ ქვეყანაში. ჩვენი ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, ჩვენი გათვლებით არ იქონიებს რეალურ გავლენას ეკონომიკის ზრდაზე. Da, meu resim hrime mi da, ako je visao ubrug i da je vrtu vakcinacijs mišljom lobazi.